მოგესალმებით, მაესტროს ახალამბებს უყურებთ 12 საათზე და ამავე დროს უსმენთ ტალღაზე FM 94.7 სტუდიაში ხატია ქვათაძე იწყებს მუშაობას. საქართველოს რეგიონებში დითოვლობა გრძელდება. სტეფან წმინდა ლარსის მონაკვეთზე ზვავ საშიშროების გამო ყველა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა კვლავ აკრძალულია. გზა აქ დღის მეორე ნახევარში გაიხსნება. დითოვლობის გამო ჯვრის უღელტეხილიც ჩაკეტილია, თუმცა გუდაურამდე მოძრაობა დაშვებულია. Veliți gudauri și libertulevi de la Castilia, mai ales în transportul și măsură bășii de la Bagarda, Misabei, da, nașa Misabei, nu care mi-s, cobi gudauri, da, Castilia, da, el a dat se vulă, gătme, nu s-a ușat, într-o dată, s-a ieșit, va și dat cine vuli, a grețe, a dat se vulă, gătme, da, și a tenis, da, din toate, gătme, gămoi, scolie, da, gătme. Ანის ოპოზიციის ლიდერი სალაჯიევას მომხრეები კიდღეს მორიგ აქციას გამართავენ. ამის შესახებ ინფორმაციას კავკასკი უზელი აურცელებს. თავად ჯიევას კი 25 მარტს დანიშნული ხელახალი დეფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები უკანონოდ მიაჩნია. მისი მომხრეების ნაწილი კი დეფაქტო ხელისუფლებასთან მიღწეული შეთანხმებიდან ხელმოწერის გაწვევის გადაწყვეტილებას, რომელიც ჯიევამ ორი დღის წინ მიიღო, არასწორად მიიჩნევს. კერძოდ, ჯიევას შტაბის წარმომადგენელი და მისი თანამებრძოლი ანატოლი ბარანკევიჩი აცხადებს, რომ იმისთვის, რომ ნორმალური პირობები შეიქმნას და ვითარების სტაბილიზება მოხერხდეს, არ შეიძლება ამ შეთანხმების უკან გაწვევა. ჯიოევამ კი ხელშეკრულებაზე ხელმოწერის გაწვევა იმ მიზეზით გადაწყვიტა, რომ მისი აზრით შეთანხმების ყველა პუნქტი დღემდე არ სრულდება. Გოდიაშვილის მოედნის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ლიტერატურის მუზეუმში დღეს 5 საათზე დისკუსია გაიმართება. Შეხვედრას ინვესტორი გიორგი მაღრაძე, ხელოვნების ისტორიკოსი მაია მანია, რესტავრატორი ცირა ელისაშვილი და არქიტექტორ რესტავრატორი ნატო ცინცაბაძე დაესწრებიან. მოდერატორი კი ლაშა ბაქრაძე იქნება. შესაძლებელია მსჯელობას მერიისა და თბილისის განვითარების ფონდის წარმომადგენლებიც შეუერთდნენ. გადავარჩინოთ გუდიაშვილის მოედანი ამ მოწოდებითა და სახელწოდებით. თბილისის ჰამქარმა ცოტა ხნის წინ გუდიაშვილის მოედანზე გამოფენა აქცია მოაწყო. თბილისის ამ მოედნის პრობლემების შესახებ კი ორგანიზაციამ ინფორმაცია თავად გაავრცელა. ამ ინფორმაციის თანახმად თბილისის მერია გუდიაშვილის სკვერი ნაკვეთს 15 მილიონ დოლარად ღირდეს. Ამ განცხადების პარალელურად კომპანია ზეჰნერენ ზეჰნერის არქიტექტორთა საიტზე გუდიაშვილის განახლებული მოედნის ესკიზები გაჩნდა, რომლებმაც თბილისის ისტორიული იერსახის შენარჩუნებით დაინტერესებული მოქალაქეებისა და სპეციალისტების ნაწილის აღშფოთება გამოიწვია. კომპანიის ესკიზების გასაჯაროების შემდეგ კი მერიამ გაავრცელა განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ იგეგმება შენობების კონსტრუქციული გამაგრება და ისტორიული ფასადების რესტავრაცია, რაც შეეხება გუდიაშვილის მოედნის საინვესტიციო გარემოს კვლევაზე გამოცხადებულ კონკურსს კი ამის შესახებ მერიისათვის, როგორც განცხადებას შენათქვამი, სოციალური ქსელებიდან გახდა ცნობილი. მოგვიანებით თბილისის ჰამქარმა გუდიაშვილის მოედნის გადასარჩენად პეტიციად შეიმუშავა და გაავრცელა, რომელზე ხელმოწერაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია. საქართველოს მორაგბეთა ნაკრების ახალი მწვრთნელები კი სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრს შეხვდნენ. მილტონ ჰეიგი და კრის გიბსი თბილისში გუშინ საღამოს ჩამოვიდნენ. დღეს კი ლადო ვარძელაშვილთან ერთად სამომავლო გეგმებსა და კონტრაქტის პირობებზე ისაუბრეს. ორჩაბალთიდან ახალზელანდიელი სპეციალისტები ქართველ მორაგბეებს ოფიციალურად ჩაუდგებიან სათავეში და დამატებით ორწლიანი გაგრძელების შესაძლებლობით ორწლიან სამუშაო კონტრაქტს გააფორმებენ. მთავარი მწვრთნელი ჰეიგი საქართველოში ერთი წლით, ჩერკინების მწვრთნელი გიბსი კი 7 თვით დარჩება. ვაიკატოსთან კონტრაქტის ამოწურვის შემდეგ 2013 წლიდან ისიც საქართველოში ერთი წლით იმუშავებს. მწვრთნელები ევროპის ერთა თასის სამზადისს უკვე 30 იანვრიდან შეუდგებიან. მილტონ ჰეიგი და კრის გიბსი ნაკრების გარდა სარაგბო აკადემიაშიც იმუშავებენ. ფედერაციის გადაწყვეტილებას ვეთანხმობთ, იმიტომ რომ ეს ფედერაცია არის რაგბის ფედერაცია, ყველაზე ერთ-ერთი ორგანიზებული ფედერაცია. ჩვენ დავეთანხმებთ მათ გადაწყვეტილებას, რომ ფედერაციას მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ჭირდებოდა საბჭოთა კორპუსი, ჭირდებოდა განახლება და ასევე მათ ითხოვნა, რომ რიჩი დარჩებოდა ფედერაციაში და გაუწევდა კონსულტირებას ჩვენს ასაკობრივ ნაკრებთან მომუშავე მწვრთნელებს და დღეს გავიცანით ახალი მწვრთნელი, რომელიც იმუშავებს ჩვენს ნაკრებში და ჩვენი მედი გვაქვს, ჩვენ ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე. მე მოხარული ვარ, რომ აქ საშუალება ვიყოს საქართველოს ნაკრების მწვრთნელი. რაგბი საქართველოში წამყვანი სპორტია და იმედი მაქვს, ჩვენ შევძლებთ შედეგები, რაც ნაკრებს აქვს გააუმჯობესოთ. ძალიან მნიშვნელოვანია იმ გეგმების განხორციელება, რაც რაგბის ნაკრებთან ერთად დასახული გვაქვს.
Srulet Sakartvelos Katolikos Patriarchim Sreta Tbilisis Mtavar Episkoposi Bichvintisa da Tsxoma Abkhazetis Mitropoliti Utsmindesi Daunedaris Ilia Meure Khval Germaniashi Gaemgzavreba. Sapatriarkhos Informatsiit Misi Utsmindesoba Tavs Kargat Grznobs da Patriarkhis Avadqopobis Shesakhab Sotsialur Kselebshi Gavtselebuli Informatsia Simakhles Ar Sheesabameba Germaniashi Ki Ilia Meure Mkornalobis Gegmiur Kurs Gaevris Misi Utsmindesoba Sakartveloshi 4 Tebervols Dabrumdeba. Vizina Ivanishvili Moscovshi, Francuskaya stan mshenebare, elituri sacxovrobeli kompleksi, Sadovie kvartlis gaqitvasstan dakavshirebit molaparakeba sacarmoebs amis shesakheb informatsias Kommersanti avtselebs. Gamotsemis tsnobit sacxovrobel kompleks romlis ghirebulebats 500 milioni dollari savaravde da amerikuli kompaniya Hainesi sheidzens. Ert-ert brokerze daqnobit Kommersanti imasats tsers rom sacxovrobeli kompleksis dasrulebisatvis kidev 900 milioni investitsia saciro. Gamotsema aghnishnavs rom Sadovie kvartali Rusetshi Vizina Ivanishvilis ert-erti bolo proektia. Ravdenime Vizinca Bugamotsema Bloomberg magazinul a informația rom businessmeni rusești ar să bolii businessis care etvas or miliarde dolari da pe repede dam zati co potențiorim care doar este puțin seriosul pasta clubă cei tavaze bine. Vizina Ivanishvili amis este sahep prangul le munci gamuk nebul cerulșit sau brobda. RBK Daily informație că Ivanishvili rusești chem de companie explosiv saris unicori banki rasiski crediti Interpin Capitali Interpin Trade corporația Stalinski Nivada farmaceutul compania Eka Parmi. Comerciantis informație Vizina Ivanishvilis kidev erti sacxovrobeli kompleksi 200 adgiliani sastumro luks otelia, tumsa mis gaqitvastan dakavshirebit informatsia jer ar vtseldeba. Tbilisi Google-is tehnologiebis momkhmarebelta jgupi daarsda. Ekonomikisa da mdgradi ganvitarebis saministros ganmartebit jgupi sakartveloshi eksportze orientirebuli programebisa da Android aplikatsiebis shekhna sheuqobs khels kartvel programistebs ki aplikatsiebis adgilobrivsa da saerteshorizo bazarze gatanashi daekhmareba. Google-is konferentsia Kortiat Mariatshi sakartvelos ekonomikisa da mdgradi ganvitarebis saministros mkhardacherit mimdinareobs shekhodras akhalgazrda programistebi olimpiadashi gamarjebuli mosstavlebi aseve IT kompaniebis tsarmomadgenlebi da sva daintereseebuli pirebi esrebi. Honestiebis parklebshi ukrainali eksperti Kievis Google-is tehnologiebis momkhmarebelta jgupis damaarsebeli Vladimir Ivanovis seminars atarebs Google-is videokonferensiis sistemis meshreobit ki kartvel da utskhvel specialistebs shoris video khvidi shedgeba. Ეს ფუძდება საქართველოში ვთქვათ Google-ის ტექნოლოგიების გამოყენების ჯგუფი ჩვენ შევით იმ 94 ქვეყნის რიგებში რომ სადაც უკვე არსებობს გავსი საზოგადოება და რა თქმა უნდა ეს ხელს შეუწყობს ზოგადად რომ მოხდეს საქართველოს გაუსვლელად ცოდნის ექსპორტი თბილისში შეიქმნა G2G ეგეც წოდებული Google Technology User Group ესე იშიფრება რომელიც არის უბრალოდ Google-ის პროდუქტებით დაინტერესებული დეველოპერების და უბრალოდ advanced user-ების გაერთიანება ძალიან უშუალო ჯგუფი, რომელიც თვეში ერთხელ, ორთვეში ერთხელ სურვილის და მიხედვით გამართავს შეხვედრებს, სადაც საუბარი იქნება tech talk-ები, ესე ვთქვათ, სადაც საუბარი იქნება უბრალოდ ვთქვათ Android-ის development-ზე მაგალითად, საქართველოში რა პრობლემაა მხრივ მაგალითად ქართველებს არ შეუძლიათ მარკეტზე თავისი აპლიკაციების გაყიდვა და ასე შემდეგ. Felicii Ventoșic, Gușin, jurnal copyrightis prezentația Ședga. Jurnalist autorul Uplebata Asociației Smir Culturii Sedat Zeclta de Asusta, ministrul Sedat Intelectualului Sac Utrebi Seromului Centris, Sac Patentis, Harda Cerit, ca am uitat în Kithos, Sfada Sua Rubrica Stava Subs. Cam în semnăm imdinare culturul Moblene Psaț Așokem, spre numbris Mtavari, tema că culturii Sedat Zeclta de Asus, ministrul Tan interviu, Sedat Nicolas Ruru, Saham Tipodak, Erzo Sectorii Sedat Visa Autorul Uplebis Mnișnul, Basada, am crezut Sacar Folos și Arzebum, Gomare Obaze Saubrops. Compania Copyright Tan Orisi Diahlos, Tan Drobe cartulim omgherlebis compoziție, bitromelic asociației smir companiis. Nu dar web autoro uplebas parglebșie gamutsemuli copyrighti pirveli jurnalii am speruși da sam tveși ertxel gamova proiecti Evrokavshiris dafinansebulia. Asociației smir gamuitsa jurnalist autoro uplebs sahep romelic dremde sakartveloshi ar arsebobda mimachnia ro am jurnalist gamutsema sakmaud droulia. Gamomdinare იქიდა რომ დღესდღეობით საკმაოდ დიდი ყურადღება ექცევა საავტორო უფლებების დაცვას უკვე და ამ მხრივ მიმდინარეობს ბევრი სამუშაო. Ჟურნალი მოემსახურება ყველა ქართველი და საქართველოში მოღვაწე ავტორის პრობლემატიკას, მათი ამ პრობლემების აღმოფხვრას და მასში შეეძლება ყველა ავტორს საკუთარი პრობლემები გააშუქოს. Ძალიან აუცილებელია საზოგადოებამ კარგად გაიგოს ინტელექტუალური საკუთრების ფასი, მისი დაცვის ფასი, ვინაიდან ასეთი
დამცველი მექანიზმების გარანტიის გარეშე არ იქნება პროდუქტი, რომელსაც შემდეგ საზოგადოება მოიხმარს, რომელიც ყველანი ვთქმებით, ეს არის ფილმი, ნახატი, მუსიკა, კომპიუტერული პროგრამა თუ ასე შემდეგ.